თანხის გამოძალვა და ბიზნეს რეკეტი ახალი საქმე ყოფილი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ. პროკურატურა ძველი პროკურორების წინააღმდეგ გამოძიებას იწყებს. მურთა ზოდელავასა და დავით საყვარალიძეს ქართველი და ებრაელი ბიზნესმენები უჩივიან. საქმეში ფიგურირებს ზურა ადეიშვილი და გიორგი ღვინიაშვილიც. ჩვენებების მიხედვით სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტის სანაცვლოდ საგამოძიებო უწყების პირველი პირები დაზარალებულებს ფულს ძალავდნენ. ასე გაიყიდა დანგრეული და ამორტიზებული შენობები მილიონებად. კლუბ ზესტაფონის მფლობელი ილია კოკაია და ებრაელი ბიზნესმენი ეფრაიმ გური გადარიცხული თანხის უკან დაბრუნებას ითხოვენ. ზოდელავა არჩევნების შემდეგ გაუჩინარებულია, საყვარალიძე კი დაკითხვაზე მისვლას არ აპირებს. ქვეყანაში არ იმყოფება არც ზურა ადეიშვილი. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფულის გამოძალვისთვის შესაძლოა ყოფილ მთავარ პროკურორს ბრალი წაუყენონ. მურთა ზოდელავას 5 მილიონი დოლარის გამოძალვაში საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის დამფუძნებელი ბიზნესმენი ილია კოკაია დანაშაულებს. მთავარმა პროკურატურამ ილია კოკაიას ადვოკატის გიორგი ყავლაშვილის ჩვენება დღეს გამოაქვეყნა. ჩვენების მიხედვით ზოდელავამ ბიზნესმენისაგან დიდი ოდენობით თანხის გამოძალვა ზურაბ ადეიშვილთან შეათანხმა. 2011 წლის ივნისის თვეში მე დამიკავშირდა ჩემი ნაცნობი ბიზნესმენი ილია კოკაია და მითხრა, რომ მის შვილს ნინო კოკაიას თბილისში შეემთხვა ავტოსაგზაო შემთხვევა, რის გამოც დაკავებული იყო. მურთა ზოდელავამ მიპასუხა, რომ საკითხს აუცილებლად გადაუწყვეტენ, თუმცა საუბარი იქნებოდა 6-ნულიან ციფრზე, რომლის ზუსტ ოდენობასაც შეგვაწყვეტინებდა იუსტიციის მინისტრთან ზურაბ ადეიშვილთან შეთანხმების შემდეგ. ავტოსაგზაო შემთხვევისათვის დაპატიმრებული ქალიშვილის გათავისუფლების სანაცვლოდ ილია კოკაიას ახალციხის რაიონის სოფელ აწყურში $3 მილიონ ძველი ფერმის ეს ტერიტორია შეაძენინეს. $2 მილიონი კი კახეთის განვითარების ფონდში გადაარიცხინეს. თანხის გადარიცხვას იმდროინდელი კახეთის გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი კურირებდა. ყავლაშვილმა ითხოვა კახეთის განვითარების ფონდის ანგარიში, რა უარი უნდა გვეთქვა კახეთის განვითარებაზე თუ რა არის, თუ ვინმე ნებაყოფლობით ამას აკეთებდა. მეცხრე არხი გიორგი ყავლაშვილს და ილია კოკაიას ტელეფონით დაუკავშირდა, თუმცა მათ შეხვედრა არ ისურვეს. მოგიტებით ამას ტელეფონზე რა, თუ რამე გაინტერესებს მოგდამდით. მე ვიცი საერთოდ თქვენ მეცხრე არხიდან ხართ, იქნებ საიდან მიდეკავ. ოფისი მაგ მოგდამდით და იქ შემეკითხე. დიახ, დაგვთანხმდებით ინტერვიუზე? კი ბატონო. ძალიან კარგი. სად მოვიდეთ ზუსტად მითხარით? ჩვენებაში რაც არის მეთითებული მართალი გითხრათ იმის მეტს ვერაფერს ვერ გეტყვით და თუ გამოაქვეყნეს მით უმეტეს კი გიქნებათ მაგას წარმოდგენა. სხვა სახალს ვერაფერს ვერ გეტყვით სამწუხაროდ. მურთა ზოდელავას პირველი მოადგილის დავით საყვარალიძის სახელი ფიგურირებს ებრაელი ბიზნესმენის ეფრაიმ გურის საქმეში. მკვლელობის მომზადებისთვის ძებნილი ბიზნესმენის შვილის რონენ გურის საქმის შესაწყვეტად პროკურატურამ $1 მილიონი მოითხოვა. გურის ინტერესებსაც გიორგი ყავლაშვილი იცავდა. ერთხელ შეხვედრაც კი მოუხერხე ეფრაიმ გურს მთავარი პროკურატურის პირველ მოადგილესთან დავით საყვარალიძესთან, რომელთანაც ეფრაიმ გურმა დააფიქსირა თავისი სურვილი, რომ მზად იყო საქმის შეწყვეტის სანაცვლოდ სახელმწიფო ბიუჯეტში მიემართა გარკვეული თანხა. კონკრეტული სისხლის სამართლის საქმის შეწყვეტის სანაცვლოდ სახელმწიფო ბიუჯეტში უნდა გადახდილიყო $1 მილიონი. გამოძიების მიერ ამ ეტაპზე დადგენილია სხვა მაღალჩინოსნები, რომლებიც მონაწილეობას ღებულობდნენ კონკრეტული ბიზნესმენებისათვის დიდი ოდენობით თანხების გამოძალვასა და ამ თანხებით, როგორც მოახსენეთ, ამორტიზებული და აბსოლუტურად გამოუსადეგარი შენობა ნაგებობების იძულებით შეძენაში. ეფრაიმ გურს შვილის მიმართ დევნის შეწყვეტის სანაცვლოდ ახალციხის სოფელ ტატანისში ბიბლიოთეკის ეს ნანგრევები თითქმის $9 მილიონ და დაახლოებით ამავე ფასად მცხეთაში ამორტიზირებული უძრავი ქონება აყიდინეს. გურის მინდობილობით აუქციონში მისი წარმომადგენელი გიორგი ჩხეიძე მონაწილეობდა. მე არ შევიძინე, ეფრაიმ გურმა შეიძინა. მე მას მითხრა, რომ ამადამ თანხამდე შეგიძლია, ესე ვთქვათ, მქონდა სურვილი, რომ მას ასე ვთქვათ, აუქციონზე შეეძინა და მე უბრალოდ მისი დავალებით უმოქმედებდი. გამოუშვა გამომძიებელი მზათა ვარ ნებისმიერ თუნდაც ასე შეთანხმებულ საქმეებზე, სადაც სამწუხაროდ ადვოკატებს, ყოფილ ადვოკატებს იყენებენ ამ ბრმაიარაღად, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ, მაინც მიუხედავად ამისა მზად ვარ გავცე გამოძიებას ნებისმიერ შეკითხვაზე პასუხი. პროკურატურა ათობით ბიზნესმენის საჩივარს სწავლობს, სადაც მთავარი პროკურატურის ყოფილ მაღალჩინოსანთა მხრიდან ფულის გამოძალვასა და რეკეტზეა საუბარი. მურთა ზოდელავამ საქართველოს არჩევნების შემდეგ მთავრობის გადაბარებამდე დატოვა.